აზრისა და გამოხატვის თავისუფლების დაცვა მილთან უკავშირდება პროგრესის რწმენას. ზოგადად, ლიბერალური ფილოსოფიისათვის პროგრესის რწმენა არის დამახასიათებელი. Realuat tu chamovtulit liberaluri filosofiis printsipebs pirveli ikneba tavisupleba, rogoz uko tvki, meore ikneba tanasjoroba, itor tavisupleba tanasjorobis garishne logikurat moazrebadi araris. Mesame ikneba universaloba, anu is romes tavisupleba da tanasjoroba arna sheizgulos. Da meotkhe ikneba progressis tsmena, sheileba do shemtkhovashi zlieri tsmena iqo, sheileba upro choda skeptikuri, magram faktia rom liberaluri filosofias tsams ადამიანური მდგომარეობის გამოსწორების შესაძლებლობა. Და მათ შორის ამ შესაძლებლობის რწმენას იზიარებს მილიც. ის ფიქრობს, რომ კაცობრიობის პროგრესის მთავარი მამოძრავებელი არის მეცნიერება და თავისუფალი დისკუსია. რეალურად თავისუფალი დისკუსია, იმიტომ რომ მეცნიერება თავისუფალი დისკუსიის გარეშე არ არსებობს. Და შესაბამისად, სწორედ ეს ამ დისკუსიის შედეგად ხდება განვითარება და კულტივირება ადამიანისა. მაგრამ გარდა აზრისა და გამოთქმის თავისუფლებისა, მილი ემხრობა თავისუფლების სხვა ფორმის აღიარებასაც, ცხოვრების ფორმის აღიარებას. ეს სხვათაშორის საკმაოდ რადიკალური იდეაა, რადგან გულისხმობს იმას, რომ საზოგადოებას არ აქვს უფლება ჩაერიოს იმ ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც არ შეესაბამება ამ საზოგადოებაში აღერებულ პრინციპებსა თუ სტანდარტებს. რამდენადაც მიუღებელი არ უნდა იყოს ის საზოგადოებისათვის, უფლება ინდივიდუალობაზე გარანტირებული უნდა იყოს მილის მიხედვით. მეტიც, გარკვეული აზრით, მხოლოდ ინდივიდუალობა არ არის საკმარისი. მილი უფრო შორს მიდის და ამბობს, რომ მნიშვნელოვანია მაგალითად ექსცენტრულობის დაცვა. ექსცენტრულობა ზოგადად არის ცოტა კომიკურად, ცოტა გარკვეული ირონიით უყურებთ ხოლმე, და დამახასიათებელი რამ იყო. ანუ ბრიტანელებისათვის, რა ვიცი, მაგალითად ყველაზე კარგი მაგალითი არის ექსცენტრული ადამიანის, ვთქვათ, აი ლუის კაროლი ხო, რომლის ცოტა ალისა ალბათ ყველა საკითხული გაქვს. და მილი მიიჩნევს, რომ ეს ექსცენტრულობა უფლება ექსცენტრულობაზე დაცული უნდა იყოს, რადგან სწორედ ის არის საუკეთესო ანტიდოტი უმრავლესობის ტირანიის წინააღმდეგ. ანუ იმ შეზლობის წინააღმდეგ, რომ უმრავლესობამ გააკონტროლოს საზოგადოებრივი აზრი, საზოგადოებრივმა აზრმა გააკონტროლოს ინდივიდის წარმოდგენები და შეხედულებები და ასე შემდეგ. თუმცა ეს აქცენტი ინდივიდუალობაზე და ექსცენტრულობაზე არ ნიშნავს იმას, რომ მილს გონია თითქოს ადამიანი სხვებისაგან დამოუკიდებელი თავისთავადი არსება. არა, მილი წინააღმდეგია საზოგადოებრივი ხელშეკრულების იდეისა. მილი წინააღმდეგია ატომისტური ფილოსოფიისა საზოგადოების თეორიაში. რა იგულისხმება ამაში? თუ ჩვენ გავიხსენებთ, როგორ აზროვნებდნენ მაგალითად ჰობსი, ლოკი ან რუსო, რეალურად ისინი აზროვნებდნენ, როგორც ატომისტები საზოგადოებაში. ანუ ისინი წარმოიდგენენ, რომ ადამიანები არიან როგორც დამოუკიდებელი ატომები და შემდეგ ისინი ერთმანეთთან კავშირში შედიან. რასაც შემდეგ, ასე ვთქვათ, რასაც აღნიშნავდნენ აი ამ ცნებით საზოგადოებრივი ხელშეკრულება. რას ნიშნავს საზოგადოებრივი ხელშეკრულება? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები ჯერ არიან დამოუკიდებლად და შემდეგ ხელშეკრულების საფუძველზე ამყარებენ კავშირს ერთმანეთთან. და რეალურად მილი უარ სამბობს ამ საზოგადოებრივი ხელშეკრულების იდეაზე და მნიშვნელოვანად იმიტომაც, რომ არ იცის, არც ერთი ადამიანი არ არის თავისთავადი არსება. ანუ დიდი ინგლისელი პოეტის სიტყვები რომ გამოვიყენოთ, არც ერთი ადამიანი არ არის კუნძული, ხო, დამოუკიდებელი რო იყოს. შესაბამისად, ეს იდეაც, რომ აი დამოუკიდებელი ადამიანები ხელშეკრულებას დებენ ერთმანეთთან, არის არასწორი. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ასევე ვთქვათ, რომ მილისათვის ინდივიდუალობა არის გარკვეულწილად მიზანი, ისაც რისი კულტივირებაც უნდა მოხდეს და არა საფუძველი, რისგანაც ის იწყებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. მილი არ არის გულუბრყვილო თეორეტიკოსი, რომელსაც არ ესმის საზოგადოებრივი კავშირების მნიშვნელობა ინდივიდის ჩამოყალიბების თუ განვითარების საქმეში. ძალიან კარგადაც ესმის და სწორედ ამ გაგების გამო აკეთებს ის ამდენ აქცენტს ინდივიდუალობაზე თუ
უფრო რადიკალურ ექსცენტრიულობას. Ახლა დაუბრუნდით იმ საკითხს, თუ რა არის ლიბერალიზმი და რატომ არის მნიშვნელოვანი ლიბერალური დემოკრატია. Ჩვენ როცა ვამბობთ ლიბერალური დემოკრატია, ჩვენ ვიყენებთ რაღაც ზეცარტავს, ხო? და რა შეგვიძლია ეს ზეცარტავი? Რატომ არის საკმარისი თქვა უბრალოდ დემოკრატია? Იმიტომ, რომ ყველა დემოკრატია არ ყოფილა ლიბერალური. Მაგალითად, ანტიკური დემოკრატია ლიბერალური არ იყო. Რომ ავიღოთ სოკრატეს სიკვდილი დაჟის მაგალითი, მე არის ფანტასტიკური შემთხვევა არალიბერალური დემოკრატიისა. Არან დასაჯეს სიკვდილით სოკრატე მისი აზრების გამო. იმის გამო, რომ ის, როგორც მე აბრალებდნენ, სხვა ღმერთებს დაყვანებოდა და რაღაცა საში იდეები შემოქონდა საკუთარ პოლისში, ანუ ათენში. Მსოფლიოში ძალიან საინტერესოა, რომ სოკრატეს განხილვისას მილი ასევე ახსენებს იესოს, რომელიც სიკვდილით დასაჯეს იმიტომ, რომ ის მკრეხელობდა და ამბობს, ჩვენ ხედავთ რამ ხელა შეცდომა შეიძლება დაუშვას ადამიანმა, დაუშვან ადამიანებმა მკრეხელობის ბრალდებით და ეს არის საუკეთესო არგუმენტი იმისთვის, რომ ჩვენ არ აღგზავნოთ მკრეხელობის უფლება, იმიტომ რომ ერთხელ ასეთი შეცდომა უკვე დაშვებული იქნა. Მაგრამ ისე რომ დაუბრუნდეთ ანტიკურობას და ისე რომ დაუბრუნდეთ ანტიკურ დემოკრატიას, ანტიკური დემოკრატია იყო არალიბერალური იმიტომ, რომ თავისუფლების გაგება იქ იყო სხვაგვარი და ჩვენი თავისუფლების გაგება არის სულად განსხვავებული. ჩვენია თავისუფლების გაგება არის ნეგატიური თავისუფლება. ნეგატიური თავისუფლება, ცუდ თავისუფლებას კი არნიშნავს, უარყოფით თავისუფლებას კი არნიშნავს, ამით ნიშნავს იმ სიურცის დატოვებას ადამიანისათვის, რომელშიც გარეშე ძალა ვერ ჩაერევა და ვერ მიუთითებს მას აგააკეთოს და რა არა. ანუ იმ სიურცის დატოვებას, რომელიც წინასწარ განსაზღვრული არ არის გარეშე ძალის მიერ. მაშინ, როდესაც ანტიკური თავისუფლება იყო პოზიტიური თავისუფლება. პოზიტიური არა იმ კარგი საზე და დადებითი საზე, არამედ იმაზე, რომ თავისუფლება იქ იყო შესაძლებლობა მიიღო მონაწილეობა მართვაში. ანუ ეს იყო არა რაღაცა თავისუფლება რაღაცისგან, არამედ თავისუფლება რაღაცისთვის. ჩვენი თავისუფლება თანამედროვეობის არის თავისუფლება რაღაცისგან და პირველ რიგში და შემდეგ თავისუფლება რაღაცისთვის. ეს სერიოზული განსხვავებაა, იმიტომ რომ მაგალითად ანტიკურ დემოკრატიაში ყველას ასე პოზიტიური თავისუფლების შესაძლებლობა თავისუფლება არ ქონდა. მონებს, ქალებს არ ქონდათ უფლება მონაწილეობა მიიღოთ ქალაქის მართვაში, ხო, სახელმწიფოს მართვაში. შესაბამისად, ეს განსხვავება ორი ტიპის თავისუფლებას შორის ასევე წარმოშობს განსხვავებას ორ დემოკრატიას შორის, რომ ერთი რომელიც არის არალიბერალური დემოკრატია, მეგულისხმა ანტიკურს, და მეორე რომელიც არის ლიბერალური დემოკრატია, ანუ დღევანდელს. რასაკვირველია, დღესაც არის სტუმრება, რომ დემოკრატია აშენო ლიბერალიზმის გარეშე. მაგრამ ფაქტია, რომ ყოველ ეს თუნება არის წარუმატებელი. ასეთი ცდელობა არის წარუმატებელი, იმიტომ რომ დღევანდელი დემოკრატია აუცილებლად გულისხმობს ადამიანის უფლებების დაცვას და ადამიანის უფლებები არის სწორედ ძირითადი ლიბერალური იდეა. და სწორედ ამიტომ დღევანდელ საქართველოში, სადაც არც უმრავლესობის ტირანიის საფრთხეა შორს და სულე დაცული არ ვართ ამ საფრთხისგან, არც რელიგიური შეუწყნარებობა არის უცხო, ადა საზოგადოებას უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება ვიდრე ინდივიდის თავისუფლებას, ჯონ სტიუარტ მილის ნაზრევი შეიძლება უფრო მნიშვნელოვანიც კი იყოს ვიდრე დღეს მაგალითად ბრიტანეთში, რადგან ეს პრობლემები ასე მძაფრად შეიძლება დღეს არ იდგეს. და ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯონ სტიუარტ მილის წიგნის თავისუფლების შესახებ კითხვა და ანალიზი.